Tataluri controli finansur operațiebze. Sami atasilari zemot nebismieri gadarit cu aheli suplebis de agură bisaga nihteba. Imșem treoșitski, tu mati axule va gergirovit arhteba, es arcnisa publosa imșem tu epicratroi sa arcarosuit sa arhteba. Გამოძიება მეცხრე არხი ჟურნალისტის საქმეზე. ნოდარ ჩაჩუას მთავარ პროკურატურაში 5 საათის განმავლობაში კითხავდნენ. Ხანძარი ვაშლოვანის ნაკრძალის დაცულ ტერიტორიაზე მასშტაბები საკმაოდ დიდია. 4800 ჰექტარიდან ოფიციალური ინფორმაციით დამწვარი 1000 ჰექტარზე მეტი ტერიტორია, თუმცა იმის გამო, რომ შემთხვევის ადგილზე ჟურნალისტებს არ უშვებდნენ, გაჩნდა ეჭვი, რომ ხანძარი ბევრად უფრო დიდ ტერიტორიაზე გავრცელდა. შემთხვევის ადგილზე მედიას ხელს მუშაობაში საზაზღვრო პოლიცია უშლის. მეცხრე არხი ნაკრძალთან შემოვლითი გზითაც მივიდა, თუმცა ტერიტორია ჟურნალისტებს იქიდანაც დაატოვებინეს. დღის პირველ ნახევარში მინისტრმა განაცხადა, რომ ნაკრძალში ხანძარი ლიკვიდირებულია, თუმცა ეროვნულ პარკში ბოლი ამ წუთებში წამოდის. გავრცელებული ცნობით ვაშლოვანში ხანძრის ახალი კერა გაჩნდა. ხანძარი ვაშლოვანის დაცულ ტერიტორიაზე ღამით გაჩნდა. სტიქიის შედეგად 1000 ჰექტარზე მეტი ფართობი დაიწვა. მათ შორის საძოვრები, მწყემსების დროებითი საცხოვრებელი და ფერმა. ცეცხლის ჩაქრობა, საგანგებო სიტუაციების მართვის დეპარტამენტისა და კახეთის სახანძრო სამშობლო სამსახურის ბრიგადები მთელი ღამის განმავლობაში ცდილობდნენ. ხანძარი დაახლოებით 1000 ჰექტარზე მეტზე იყო გავრცელებული. ამჯერად ჩემი ძმა გითხრათ, რომ ხანძარი ჩამქრალი. ნახევართხუნებით შეგვიძლია ვთქვათ, რომ ვთქვათ სახელმწიფომ გადაჭარბებული ძალა გამოიყენა ხანძრის ძინავდე. გოგახაჩიძის ოპტიმიზმის მიუხედავად სამაშველო სამსახურები ცეცხლის ჩაქრობას ამ დრომდე ცდილობენ. გარემოსდაცვის მინისტრმა ჟურნალისტების დაინტერესებას უნიკალური ფაუნის გადარჩენასთან დაკავშირებით ასე უპასუხა. ჩვენ და სამწუხაროდ ჩვენ და საბედნიეროდ არ არის აქ ხელაზარო რაღაცა ცხოველთა სამყაროს განადგურებაზე ვისაუბროთ. არასამთავრობო ორგანიზაცია ნაკრესის კონსერვაციის პროგრამის კოორდინატორი ბეჟან ლორდკიფანიძე ფიქრობს, რომ ხანძრის შედეგად ზიანი მხოლოდ ქვეწარმავლებს და მწერებს მიადგებოდათ, რადგან დიდი ფართობის მიუხედავად ცეცხლმა მხოლოდ საძოვრები გაანადგურა. გაცილებით ნაკლები ზარალია იმასთან შედარებით, რაც იყო ბორჯომ-ხარაგაულის ეროვნული პარკის შემთხვევაში, იმიტომ რომ იქ არის ტყეს მოედო ცეცხლი, ხოლო ამ შემთხვევაში საძოვრებს მოედო ცეცხლი და საძოვრების რეგენერაცია და აღწარმოება გაცილებით უფრო სწრაფად ხდება, ვიდრე ხეტყის. ჟურნალისტები ნაკრძალის ტერიტორიაზე შეღწევას მთელი ღამის განმავლობაში უშედეგოდ ცდილობდნენ. მე ჩემი კანონმდებლობა ქალბატონო გიხსნით. აჭირდება თასვი, ეს არის რეჟიმის დარღვა, სასულ რეჟიმის დარღვა და არ შეიძლება დარღვა, გეუბნებით. ჩვენ გვითხრეს, არ აქვს მათ უფლება რომ არ გიშვებენ. ვინ გითხრათ? რომელი კანონმდებლობით ხელმძღვანელა? თქვენი კარგად იცით თქვენი კანონმდებლობა, ჩვენ ხო ჩვენ საქმეს ვასრულებთ, ჩვენი კანონები გვაქვს, მოვჭეთ მაგაზე საუბარი. ვაშლოვანის ნაკრძალის ტერიტორიაზე ხანძრის გაჩენის მიზეზს გამოძიება დაადგენს. უკვე გითხარით, ხანძრის ახალი კერა გაჩნდა. ჩვენი გადამღები ჯგუფი მთელი დღის მანძილზე ცდილობდა ტერიტორიასთან მიახლოებას. მადონა ბატიაშვილს ვესაუბრებით. მადონა, რა მიზეზით არ გიშვებენ დაცულ ტერიტორიაზე? ალო, ამ წუთებში მე ვიმყოფები ვაშლოვანის ეროვნული პარკის ტერიტორიაზე, სადაც კვლავ ხანძარია ადგილი, სადაც ახლა მე ვიმყოფები არის პარკის შესასვლელი. ხანძარი ამ ადგილიდან დაახლოებით 4 კილომეტრშია. მე ვხედავ ახლა მთებიშუა ამომავალ ყვავს, ადგილზე უკვე მობილიზებულია თავდაცვის სამინისტროს ვეტერანები და სამაშველო სამსახურები. იმის გამო, რომ ეს ტერიტორია არის საქართველო-აზერბაიჯანის საზღვრის მიმდებარე ტერიტორია, მესაზღვრეები არ გვაძლევენ ჟურნალისტებს უფლება შევიდეთ პარკის ტერიტორიაზე. ისინი ჩვენ გუშინ საღამოდან გვისლიდნენ ობაში, ჩვენი გადამღები ჯგუფი გუშინ საღამოს 10 საათიდან იმყოფება ადგილზე და საზღვრის დაცვის პოლიცია ცდილობდა ხელი შეეშალა. თავდაპირველად იყო მცდელობა საერთო ტერიტორიაზე არ შეეშვა, შემდეგ ჩვენ დავრეკეთ შინაგან საქმეთა სამინისტროს სამორეგიონში და ვითხოვეთ დახმარება. ის შემდეგაც უკვე სამწუხაროდ გაწყდა კავშირი მადონასთან, მოგვიანებით შევეცდებით ჩავრთოთ პირდაპირ ეთერში. ტოტალური კონტროლი ფინანსურ ოპერაციებზე 3000 ლარზე მეტის გადარიცხვის შემთხვევაში მოქალაქე სახელმწიფოს მოთალყურეობის ქვეშ ხვდება. ხელისუფლება საფინანსო ინსტიტუტებზე კონტროლის მექანიზმებს პოლიტიკური მოტივით ამკაცრებს. ეროვნული ბანკის რეგულირების ქვეშ უკვე ისტრული ფინანსური ორგანიზაციებიც მოექცნენ, რომლებიც ადრე კონტროლს არ ექვემდებარებოდნენ. უკანონო შემოსავლების ლეგალიზების აღკვეთის საბაბით 3000 ლარზე მეტი ღირებულების ოპერაცია
ადმინისტრაციისას პირის იდენტიფიცირებისა და მისი მონაცემების სპეციალური სამსახურისთვის მიწოდების ვალდებულება კომერციულ ბანკებთან ერთად უკვე მიკროსაფინანსო ორგანიზაციებსა და ვალუტის გადამცველ პუნქტებსაც კი აქვთ. ტოტალური კონტროლის პირობებში პრაქტიკულად იგნორირებული ხდება საბანკო კონფიდენციალურობის გარანტია. პირველი აპრილიდან ამოქმედებული ნორმის თანახმად ნებისმიერი ოპერაცია, რომელიც 3000 ლარს აღემატება პოლიტიკურ ექსიტოს და ხელისუფლების მის შესახებ სრული ინფორმაცია სჭირდება. მონიტორინგს დაქვემდებარებული გარიგებების ამსახველი ელექტრონული ბაზის არარსებობის პირობებში სახელმწიფო აუდიტ სანქციების სრული ძალით არაუმოქმედებია, თუმცა მოთხოვნის შეუსრულებლობა ავტომატურად უკვე კანონდარღვევად ითვლება. სამიზნედ გამხდარი საფინანსო ორგანიზაციების უმეტესობამ კი ამის შესახებ ჯერ არაფერი იცის. მე არ ვიცი ხო. ჰაბიტუსით პირადი ნომრი და ამით ვერ გავარკვევ პოლიტიკურად. ესეთ არც მაინტერესებს. და იმის ქონების ან იმ სახსრების წარმომავლობასაც რანაირად უნდა გაარკვიო? როგორ უნდა გავარკვიო? საფრთხე ჩემთვის, ისევე როგორც ყველა მოქალაქისთვის, არის პირველ რიგში რა, რომ მისი თანხმობის გარეშე, სასამართლო კონტროლის გარეშე, მისი პერსონალური ინფორმაცია შეიძლება ხელმისაწვდომი გახდეს სხვისთვის. საფინანსო სფეროში კონტროლის გამკაცრებული მექანიზმების ამოქმედება ფონდ ღია საზოგადოება საქართველოს დაკვეთით ეკონომისტ რევა საყივარიშვილის მიერ მომზადებული ანგარიშის მთავარი თემა გახდა. ცვლილებების პოლიტიკური კონტექსტიდან გამომდინარე, მკვლევარი საბანკო სისტემაში პროცესების არასასურველი განვითარების პერსპექტივას ვარაუდობს. ჯერ როდესაც ეს არ არის სრული სიმწოვით ამოქმედებული, ამას ვერ გძნობ შეიძლება ბევრი, მაგრამ არსებითად ყველა საკლამდებულ გარანტია არსებობს საიმისოთ, რომ საფინანსო ინსტიტუტებს გაცილებით უფრო რთულ, გაცილებით უფრო მკაცრი რეგულირების პირობებში მოუწევთ საქმიანობა, ვიდრე მანამდე იყო. თუ საბანკო სექტორი გრადი და სანდო არ იქნა, ძალიან ნაკლებად იქნება მოსალოდნელი, თქვათ, ახალი უცხოური ინვესტიციები. კომერციული ბანკები, რომელთათვის ფინანსური მონიტორინგის სამსახურის მოთხოვნა იანვრიდან მოქმედებს, აცხადებენ, რომ ცვლილებების გამო დისკომფორტს არ გრძნობენ. პოლიტიკურად აქტიური პირების თაობაზე ეს ამის რეკომენდაცია არის ბაზელის კომიტეტის და ფატფის და ესეთი დეფინიცია თითქმის ყველა განმდებლობაშია ყველა ქვეყნის. ამოქმედებული ცვლილებების ძირითად მიზნებზე მიანიშნებენ სხვა არასამთავრობო ორგანიზაციები. ბანკი ცდილობს, რომ ნებისმიერ საფინანსო ორგანიზაციაზე ქონდეს საშუალება ზემოქმედების, მისი დაჯარიმების, მისი გაუქმების, იმიტომ რომ შენ შემოგაქვს რეგულაცია, რომლის დაცვა ბუნებაში შეუძლებელი. დღეს მიღებულ რეკომენდაციებზე სწრაფ რეაგირებას არასამთავრობო ორგანიზაცია იმ სახელისუფლებო უწყებებიდან ელის, რომლებიც მოწვევის მიუხედავად კვლევის შედეგებით არც კი დაინტერესებულა. 5 საათი დაკითხვაზე მეცხრე არხის ჟურნალისტი ნოდარ ჩაჩუა დღეს თბილისის მთავარ პროკურატურაში გამომძიებლის კითხვებს პასუხობდა. საქმე აღძრულია ნოდარ ჩაჩუას მუქარის ბაგზე, თუმცა მეცხრე არხის სხვა მუხლებითაც ისხოვდა საქმის აღძრას, კერძოდ პირადი და ოჯახური საიდუმლოს ხელყოფა და სამსახურებრივი უფლება მუსლიმების ბოროტად გამოყენება. საქმე ეხება ჟურნალისტის შანტაჟის ფაქტს, რომელსაც მეცხრე არხზე კომპრომატების შეგროვებას თხოვდნენ. ნოდარ ჩაჩუა ამ წუთებში დაბრუნდა პროკურატურიდან, მას პირდაპირ ეთერში ვხვდავთ. ნოდარ, პირველ რიგში რატომ გაგრძელდა 5 საათი დაკითხვა? დიახ, ნათია, პირველი რაც 5 საათი, რასაც გამომძიებებმა დღეს ჩვენ პროკურატურაში მივედი და გამომძიებებმა 5 საათი მოანდომა, ანუ იმ დეტალების გარკვევაში, რომელსაც ჩვენ მე პირადად ყვებოდი რამდენიმე დღის განმავლობაში იმ ზეწოლასთან დაკავშირებით და იმ მუქარასთან დაკავშირებით, რომელიც ხორციელდებოდა ჩემ წინააღმდეგ. ძირითადად გამომძიებლის შეკითხვები იყო დეტალებთან დაკავშირებით, ანუ მას აინტერესებდა დაახლოებით მსგავსი დეტალები, თუ რა ფერის იყო მანქანა, თუ როგორ გამოიყურებოდნენ ადამიანები, რომლებიც ახორციელებდნენ ზეწოლას ჩემ წინააღმდეგ. ეს იყო ძირითადი, ასე ვთქვათ, მთელი ამ 5 საათის განმავლობაში დაკითხვის ძირითადი შინაარსი. ნოდარ, გამოძიების მიერ იდენტიფიცირებულები არიან თუ არა ის პირები, ვინც ჩვენზე მუქარას ახორციელებდა? თავად გამოძიების მიერ, ნათია, ჯერ არ არიან იდენტიფიცირებულები, მე გეტყვით იმასაც, რომ ჯერ მე როგორც დაზარალებული სახით ისე არავარ ცნობილი, არ ცნობილი ასე ვთქვათ გამოძიებას და მე მხოლოდ დღეს დაკითხვაზე ვიყავი მოწმის სახით. ჩვენთვის უცნობია თუ როდის მოახდენს, ანუ თავად მთავარი პროკურატურა როგორც ასეთი დაზარალებულად ცნობას, ჩემს დაზარალებულად ცნობას, მე დეტალურად აუღწერი ეს ადამიანები, რომლებსაც ჩემთან ამ ორი შეხვედრის განმავლობაში ჰქონდათ ურთიერთობა და რომლებიც ახორციელებდნენ ჩემ წინააღმდეგ, ანუ იმ ფაქტებს, რომლის შესახებაც მე უკვე ბევრჯერ ვისაუბრე. ანუ თავად მათი მხრიდან ჯერ იდენტიფიცირება მომხდარი არ არის, თუმცა ჩვენ ასევე დაუდასტურეთ დღეს გამოძიებას ისიც, რომ შეგვიძლია ნუ ერთ-ერთი მათგანის ამოცნობა. დიდი მადლობა, პირდაპირ ეთერში ნოდარ ჩაჩუას საუბრობ და საკუთარი დაკითხვის შესახებ.
ლანჩხუთის რაიონის მოსახლეობა ადასტურებს, რომ მათზე თვალთვალს პოლიცია ახორციელებს. სამართალდამცველების განსაკუთრებული ყურადღების ქვეშ ის ადამიანები მოექცნენ, რომელთაც კომპანია Global Team თავის დროზე სატელიტური თეფშები დაუყენა. ამის გარდა ადგილობრივები ამბობენ, რომ პოლიცია პერიოდულად ოჯახებში შედის და მათ პირად ინფორმაციას იწერს. ორდღიანი მცდელობის შემდეგ მეცხრე არხმა იმ პოლიციელთან დაკავშირება შეძლო, ვინც მეხსიერების ბარათი დაკარგა, თუმცა ჩვენთან საუბარში შმაგი ურატაძე კატეგორიულად უარყოფს, რომ ჩიპი მას ეკუთვნის. პოლიციელის დოკუმენტში მოქალაქეები რამდენიმე ნიშნით არიან დახარისხებული. ბიზნესმენებისა და საჯარო მოხელეების გარდა ცალკე გამოყოფილია ოპოზიციის მხარდამჭერთა ნუსხა და იმ ადამიანებისა, ვისაც სატელიტური ანტენები აქვს. გურიაში მოქალაქეთა შესახებ პირადი ინფორმაციის შეგროვებაში მხილებული პოლიციელი უარყოფს, რომ მეხსიერების სკანდალური ბარათი მას ეკუთვნის. არჩევანის თავისუფლებისთვის წევრების ბრალდების მთავარ ადრესატთან გასაუბრება მხოლოდ ტელეფონით აღმოჩნდა შესაძლებელი. მე ვერ გავიგე რა ციფრია საუბარი ვირუსას ხო ჩემი ნომერი ან და რატომ ირეკავს და რა შუაშია ციფი და მე რა შუაში ვარ ჩიფთან დაკავშირებული არანაირი ციფი არანაირი კავშირი მე არა რა ზელაპარაკო ჩვენ ვერ მიხვდი ურატაძის ჩიპზე მოცემული მასალების გადამოწმებისას მეცხრე არხის გურიის ბიუროს დაუდასტურეს, რომ Global TV-ს ადგილობრივ აბონენტებს დაუდგენელი პირები ნამდვილად უთვალთვალებდნენ. მე თვითონ დადგმული არის ეს ანტენები. დაგიდგეს და მეორე დღესეთ ვიღაც არ ვიცი ახლა ვისი მანქანა იყო, რა მანქანა იყო, გაჩერდა და კამერით გადაიღეს სურათი და წავიდნენ. რა მანქანა იყო? ჯიპი იყო, მე მგონი თუ არ ვხდები. ლანჩხუთის პოლიციის თანამშრომლის მასალებში ცალკე ფაილად არის მოცემული ეგრეთ წოდებული ბენდესია. ბენდეში მაგი ურატაძის თანამშრომელი ელდარ ბენდელიანია. ერთი თვის უკან იყო. ხდა რა აღწერა ოჯახში. ისე რამდენი სული ხარ დაღიაღწერა და გადმევიდა. იყო ჩემთან. ახლა გამახსენ და ერთი თვის უკან იყო. დიახ. კი. და მარტო დადის თუ ვინმე დაყვება? თვითონ მარტო იყო ეს. ამას მე ვაფასებ როგორც დავალების შემსრულებელი კაცის მიერ გაკეთებულ საქმეს. დავალენ შეასრულა. ქონდა ალბათ ამის დავალება და გააკეთა. მე პირადად და არც იმ ხალხიდან სანაც კონტაქტი მაქვს სოფელში, მე ნამდვილად ინფორმაცია არ მომცლია, რომ ბენდელიანი უხეშად რამაში ჩარეულიყოს. სამართალდამცველთა პოლიტიკური აქტიურობისა და ინფორმაციის შეგროვების ფაქტის გახმაურებამ ლანჩხუთელების უარყოფითი რეაქცია გამოიწვია. ვიცი რომ შემაგურატაძე არის პოლიციელი და გავოცებული ვარ ამ ფაქტით, იმიტომ რომ როგორც პოლიციელს მას არანაირი უფლება აქვს ჩემს კონსტიტუციურ უფლებებში შემოიჭრას ამ განსაზღვრულ ჩემი პოლიტიკური ორიენტაცია. ლანჩხუთის პოლიციის თანამშრომლის პოლიტიკურ აქტიურობაზე განცხადებას უწყებათა შორისი კომისია მას შემდეგ გააკეთებს, რაც კოალიცია არჩევანის თავისუფლებისთვის მასალებს მიაწვდეს. შინაგან საქმეთა სამინისტროში კი უწყების თანამშრომლის საქმიანობაზე ამდრომდე კომენტარი არ გაუკეთებიათ. პოლიტიკური ნიშნით ადამიანებს ლანჩხუთის გარდა ოზურგეთშიც დევნიან. საბავშვო ბაღებიდან ოპოზიციურად განწყობილი ყველა მასწავლებელი გაათავისუფლეს. მიზეზად კი ხელშეკრულებების ვადების ამოწურვა დაუსახელეს. სამსახურიდან დათხოვნილი მასწავლებლები პოლიტიკურ დევნაზე საუბრობენ და გაათავისუფლების ფაქტს 17 ივნის გურიაში გამართულ ქართული ეთნების აქციაში მონაწილეობის მიღებას უკავშირებენ. ოზურგეთის საბავშვო ბაღის ის თანამშრომლები, რომლებიც 17 ივნის ქართული ოცნების მიერ გამართულ აქციაზე იყვნენ, სამსახურიდან დაითხოვეს. ეკატერინე ნინიძე ოზურგეთის მეორე საბავშვო ბაღში აღმზრდელად მუშაობდა. ის ამბობს, რომ ბაღებში არსებულ პრობლემებზე ღიად საუბრობდა და პროტესტს გამოთქვამდა მოუწესრიგებელი ინფრასტრუქტურის გამო. ჩამოდის პრეზიდენტი და მე მაიძულებელ უნდა წავიდე პრეზიდენტთან შეხვედრაზე და მე ჩემი სურვილით მივდივარ ოპოზიციურ მიტინგზე. ნებისმიერი პარტიის არ ვაკონკრეტებ რომელი პარტია და ეს ითვლება პოლიტიკურ ნიშნად. და ძალიან ეს ძალიან ბევრი საინტერესო კითხვა მქონდა ყოველთვის და ამის გამო ალბათ ჩავეთვალე ოპოზიციონერად. ცენტრსა და თქვენ შორის არსებული შრომითი ხელშეკრულების ვადის გასვლის გამო არსებული შრომითი ურთიერთობა 31 ივლისს შეწყდება. ამ შინაარსის წერილი საბავშვო ბაღის 20 თანამშრომელს დაეგზავნა. ამათი კონკრეტული სიები ყველა ჩინოვნიკის კაბინეტში იდო და ამ ადამიანებზე განხორციელდა, თავისუფალ განხორციელდა, ზეწოლა და ისინი მათ დაატოვებინეს სამსახურები. არანაირი პოლიტიკური საფუძველი და პოლიტიკური ნიშნით განთავისუფლებული ეს თანამშრომლები არ არიან. დათხოვილი მასწავლებლები კათრს მიღმა ამბობენ, რომ ნაციონალები მათ დასაქმებას იმ შემთხვევაში დაპირდნენ, თუ სამსახურიდან გათავისუფლების ფაქტს არ გაახმაურებდნენ. რა მოხდა რუისთან გორი ქარელის ავტომაგისტრალზე და ვისი დაცვა მოხდა ავტოავარიაში, რომელიც სხვერპლით დასრულდა? ოფიციალური ვერსია: ავტომობილი Opel Astra საწინააღმდეგო მიმართულებით მოძრავ სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახურის ავტომობილს შეეჯახა. თვითმხილველები ამბობენ, რომ 10 ავტომანქანისგან შემდგარი სახელმწიფო დაცვის ესკორტი ტრასაზე გადაჭარბებული სიჩქარით მოძრაობდა. ავარიის შედეგად ერთი ადამიანი დაიღუპა, რამდენიმე კი მძიმედ დაშავდა, მათ შორის არიან 9 წლის და 2 წლის ბავშვები.
გვარამიების ოჯახი თბილისიდან ზუგდიდში შემბრუნდებოდა, როდესაც მათი ავტომობილი რუისში ავტომაგისტრალზე სახელმწიფო დაცვის მანქანას შეეჯახა. თვითმხილველების თქმით, ესკორტი დიდი სიჩქარით მოძრაობდა. ჩაი არა, ეგრე ძალიან საშინელი სტრაფადა. კიდევაც ვიტახეთ, საქონელიდან მოყავთ ხომ აიკა, რო შეხვდეს მეთქი საქონელი. 10 მანქანა მაინც იყო. მისდენ და თანა დაცვის აი გამცილებელი პოლიცია როა ის მანქანა იყო. დაღუპული სახლობლების თქმით, გავრცელებული ინფორმაციით, ოპელ ასტრა პრეზიდენტის დაცვის ესკორტის მანქანას დაეჯახა. თუმცა ამ ინფორმაციას შინაგან საქმე და სამინისტროს პრესსამსახური არადასტურებს. მე ასე მითხრეს და მე არაფერი სხვა. წინ კითხა. დაცვის რაღაც მე მგონი პრეზიდენტის დაცვის. დაცვას შეიძლება. ან მოვიდა რომელიღაც თუ ის არ ვიცი ზუსტად, მაგრამ მოხდა ავარია ძალიან ძიმე მდგომარეობაში. ჩემი ალეკო, ჩემი მამიდაშვილი ადგილზევე გარდაიცვალა. არა, არ იყო იქ არავის, არის ესპორტის ჩოლები, დაშავებულების უმეტესობა, რომელთა შორის ორი მცირეწლოვანი ბავშვიც არის ქარელისა და გორის საავადმყოფოებიდან თბილისში კატასტროფის მედიცინის ცენტრმა გადმოიყვანა. ოპერაცია უკვე ჩაუტარდა დაღუპულის მეუღლის ჯინა კარტოზიას და დაცვის თანამშრომელ მალხას ხაჩიძეს. დაზიანება პოლიტრავმა, ბარძაყის მოტეხილობა, ქალას ღია დაზიანება, ინტრაცერებრული, ეპიდურული და სუბდურული გემატომები, გუშინ გაუკეთდა ოპერაცია. მდგომარეობა სტაბილურად მძიმეა, უტარდება მიზანმიმართული მკურნალობა, შემოსულია მრავლობითი დაზიანებებით. შინაგან საქმე და სამინისტროს ინფორმაციით, შემთხვევაზე აღძრულია სისხლის სამართლის საქმე. ინციდენტის მიზეზს გამოძიება დაადგეს. რატომ შეჩერდა ავტომაგისტრალის მშენებლობა, რომელიც მსოფლიო ბანკის პროექტის ფარგლებშია დაფინანსებული? ახალი მაგისტრალი, რომელიც ხელისუფლების დაპირებით წლის ბოლომდე ხაშურში უნდა ჩასულიყო, ჯერჯერობით მხოლოდ გორამდე მიდის. ინფრასტრუქტურის სამინისტროს განცხადებით, ავტობანის მშენებლობა გეგმის მიხედვით მიმდინარეობს, თუმცა ჩატარებული სამუშაოების ხარჯ აღრიცხვისა და კონკრეტული სამუშაო გეგმის სანახავად სამინისტრომ წერილობით მიმართა მოკითხვა. ავტომაგისტრალის მშენებლობაზე უკვე დახარჯულია რამდენიმე ათეული მილიონი. ადგილობრივი მოსახლეობა მეცხრართან ადასტურებს, რომ მშენებლობა თითქმის ერთი წელია შეჩერებული. ავტომაგისტრალი, რომელიც ხელისუფლების დაპირებით წლის ბოლომდე ხაშურში უნდა ჩასულიყო, თითქმის ერთი წელია შენდება და ჯერ გორამდე წარმისულა. მის შენობა ეს რომ მოშინ ხო, მის მიღაც გზები მშენებლობა. რამდენი ხანია? ხო, ტექსში. არავითარი მშენებლობა იქ აღარ მიმდინარეობს. კლიენტ არც ტექნიკა დგას, არც მუშახელი არ არის ასაკვირველია და საერთოდ არც მოსამზადებელი სამუშაოები მიმდინარეობს, უშოთ გზის საფარის მოსაწყობად. გაზეთ რეზონანსის მთავარი რედაქტორის მოადგილე ზვია ჩვანგირაძე ამბობს, რომ მსოფლიო ბანკის მიერ დაფინანსებული მრავალმილიონიანი პროექტის დროში გაწერილი ხარჯსაღრიცხვა ინფრასტრუქტურის სამინისტროსგან წერილობითი მიმართვის შემდეგაც ვერ მიიღო. ცნობილია მხოლოდ ის, რაც სამინისტროს ვებგვერდზე უდევს. ავტომაგისტრალის მშენებლობას მსოფლიო ბანკი ნაწილობრივ 20 მილიონით აფინანსებს. და ყველაზე მეტი ზეგი პიარე მიმდინარეობს ამ გზების, თორსა პრეზიდენტის ოფისების დაგების შესახებ და ამ მიმართულებით. ამ დროს არანაირი ინფორმაცია არ არის, ელემენტარული ინფორმაციას კი. რაც შეეხება ფინანსებს, თუ დეტალური ინფორმაცია ფინანსებთან დაკავშირებით გაინტერესებს, მხოლოდ ამ ნეტვორ კომენტარი მაშინ აუცილებლად წერილი უნდა მოგწეროთ და 10 დღის ვადაში ჩვეულებრივად მიიღოთ პასუხს. ერთადერთი ინფორმაცია, რომელიც ინფრასტრუქტურის სამინისტროსგან მივიღეთ, ის არის, რომ ავტომაგისტრალების მშენებლობა მთელ საქართველოში წარმატებით მიმდინარეობს. ჩამორჩენა ან რაიმე მსგავსი ამასთან დაკავშირებით პრობლემა რეალურად არ არსებობს. ძალიან ძნელია მთლიანი პროექტის ღირებულება ადამიანმა კითხეს, როცა კონკრეტული ლოტების და სირთულეების მიხედვით აი პირობითად ვიძახი. კი, მაგრამ დათვლილი ეს არ არის მთლიანად? საბოლოო ჯამში პროექტი უნდა არსებობდეს იმ კონკრეტული მონაკვეთის. ეს არ არის პირველი შემთხვევა სამწუხაროდ, როცა ჩვენ ასეთი ტიპის პროექტების შესახებ ინფორმაციას ვერ ვღებულობთ. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაში განმარტავენ, რომ პროექტის ბიუჯეტი აუცილებლად წინასწარ უნდა ყოფილიყო ცნობილი. შესაძლებელია ის, რომ პროექტის განხორციელების პროცესში რაღაც დამატებითი საჭიროების აუცილებლობა გამოვლინდეს, მაგრამ ის, რომ თავიდანვე უნდა იყოს პროექტის ხარჯსაღრიცხვა ცნობილი და გამტკიცებული, ეს ცალსახა. ინფრასტრუქტურის სამინისტროს ინფორმაციით, ავტომაგისტრალის რუისის მონაკვეთის მშენებლობა უახლოეს მომავალში დაიწყება. თქვა
კონკრეტ მე9 900-ზე ჩვენი მოსმენა ასევე შეგიძლიათ რადიო ცნობზე FM 98. კაცედაცის კომისია ერწმუნება რომ 3 მილიონ ნახევარი ამომრჩეველი შეამოწმა. ამომრჩეველთა სიების დაზუსტების უზრუნველყოფის კომისიამ დღეს კარდაკარი შედეგები გამოაქვეყნა. კომისიის ინფორმაციით საზღვარგარეთ მხოლოდ 291,000 ქართველი იმყოფება, ხოლო სიაში 26,000 მკვდარი სულია. საარჩევნო სია სრული სახით 15 სექტემბერს იქნება წარმოდგენილი. ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ კი უკვე გააკეთა განცხადება რომ არჩევნებზე კაცედაცის კომისიის სიებს გამოიყენებს. სიების დაზუსტების სახელმწიფო კომისიამ კარდაკარის მონაცემები უკვე წარადგინა. მიუხედავად ამისა, კომისიის თავმჯდომარის მამუკა კაცედაცის განცხადებით სიების დაზუსტება კიდევ ერთი თვის განმავლობაში გაგრძელდება. 1 სექტემბრამდე კომისია სიების დაზუსტების მიზნით მოსახლეობის მიმართვებს შეისწავლის. სიახლეს და განსაკუთრებულ ნოვაციას წარმოადგენდა პროექტი კარდაკარ, საყოველთაო პროექტი და სწორედ დღეს ჩვენი კომისია ახდენს პროექტ კარდაკარის შედეგების პრეზენტაციას. ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე ზურაბ ხარატიშვილის განცხადებით არჩევნების დღეს საარჩევნო მაგიდებზე მხოლოდ სიების დაზუსტების სახელმწიფო კომისიის მიერ ცესკოსთვის გადაცემული ამომრჩეველთა სია იქნება. ეს სამუშაოები აისახება იმ სიაში, რომელსაც კომისია ხვალგადმოგცემს და მე ვფიქრობ, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯია საარჩევნო გარემოს გაუმჯობესების და ამორჩეველთა მხრიდან საარჩევნო პროცესისადმი დობის მხრიდან. უაღრესად მნიშვნელოვანია ის სამუშაო, რომელიც ამ კომისიამ ჩაატარა ერთი წლის განმავლობაში არასამთავრობო სექტორში თან სამოქალაქო საზოგადოებასთან, საერთაშორისო ორგანიზაციებთან ერთად. კომისიის მუშაობის შედეგები წინ გადადგმულ ნაბიჯად შეაფასეს პრეზენტაციაზე მისულმა საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლებმა. სამართლიანი არჩევნების ამომრჩეველთა სიის აუდიტის შემდგომ წარმოდგენილი შედეგები, ასევე ჩვენი კვლევის შედეგები და კომისიის საქმიანობა. სამივე ორგანიზაციის მიერ დაფიქსირებული შედეგები ერთმანეთს ამყარებს. ამიტომ ამ შემთხვევაში გავიზიარებდი მოსახლეობის აზრს და ვიტყოდი, რომ კომისიამ დადებითი შედეგი გამოიღო და გააუმჯობესა ამომრჩეველთა სია. მინდა მიმართო ყველას და ვუთხრა რომ ისეთი განწყობის ქონა როგორიცაა არაფერი გამოდის, კარგს არაფერს მოუტანს ქვეყანას. ასეთი განწყობით საარჩევნო ყუთანაც კი არავინ მივა. ხელისუფლების მორიგი ფარსი ასე უწოდებს ამომრჩეველთა ლიგის დამფუძნებელი კოკა გუნსაძე ამომრჩეველთა სიების დაზუსტების კომისიის მიერ წარმოდგენილ შედეგებს. გუნსაძე მართველი გუნდისგან ამომრჩეველთა ერთიანი სიის გამოქვეყნებას მოითხოვს. ხელისუფლება ემზადება მორიგი ფართო მასშტაბიანი ფალსიფიკაციისთვის და ამაში მონაწილეობის მიღებას არ უჩევდით არავის. ამომრჩეველთა დაზუსტების კომისიაში აცხადებენ, რომ დღემდე მუშაობდნენ პრინციპით სიიდან ამომრჩევლამდე. ხვალიდან კი იმუშავებენ პრინციპით ამომრჩევლიდან სიამდე. რაც იმას ნიშნავს, რომ თითოეულ ამომრჩეველს სიაში თავის გადამოწმება SMS-ის, ცხელი ხაზისა და ინტერნეტის საშუალებით შეიძლება. 1000-ზე მეტმა ახალგორელმა, რომელსაც დევნილი სტატუსი არ აქვს და დღემდე ახალგორში ცხოვრობს, შესაძლოა არჩევნებში მონაწილეობა ვერ მიიღოს. ახალგორის საკრებულოში მეცხრარს უცხადებენ, რომ ვისაც არჩევნებში მონაწილეობა სურს, დევნილი სტატუსი უნდა მიიღოს. იმავეს ამბობენ ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში. თუმცა როგორ უნდა მოხერხდეს სამ თვეში დევნილი სტატუსის მიღება მაშინ, როდესაც ახალგორში დარჩენის გამო სტატუსი დღემდე ვერ მიუღიათ, გაურკვეველია. გაზეთ რეზონანსის ჟურნალისტის მარიო თარაშვილის რეპორტაჟი სპეციალურად მეცხრე არხისთვის. ახალგორელებმა იციან და არც ახალგორში დარჩენილებმა. არ ვიცი, შეჯერობით ინფორმაციას არანაირს არ აუფლობთ, რა ვიცი, აი ვერ გეტყვით რანაირად, ალბათ რანაირადაც იქნება, აქ იქნება, გაიხსნება, აქ მივიღებთ მონაწილეობას, ხეთაში გაიხსნება, წავალთ ალბათ ხეთაში. ხმა უნდა მივცე ყველა ვარიანტში და მივიღო მონაწილეობა არჩევნებში, მაგრამ აი თუ რამე პრობლემა იქნება, რომ ვისაც სტატუსი, როგორც სტატუსი არ ამაქვს და თუ რამე პრობლემა შემექნება, არ ვიცი. ახალგორის საკრებულოში აცხადებენ, რომ არჩევნებში მონაწილეობა ყველა იმ ახალგორელს შეუძლია, ვინც დევნილის სტატუსით წეროვანში, წილკანსა თუ ფრეზეთში ცხოვრობს. ახალგორში დარჩენილები კი თუ დევნილის სტატუს არ მიიღებენ, ხმის მიცემას ვერ შეძლებენ. ამას ცენტრალურ საარჩევნო კომისიაშიც ადასტურებენ. წეროვანშია 3 უბანი, წილკანში 1 და ფრეზეთშიც 1. ეს ვინც აქ არის დარეგისტრირებული კოტეჯებში. ხოლო ვინც არ არიან დარეგისტრირებულები და არ აქვს სტატუსი, მათ აქვთ კიდე დრო რომ აიღონ დევნილის სტატუსი. თუ იძულებით გადაადგილებულ პირს აქვს დევნილის სტატუსი მინიჭებული, მათ აქვს შესაბამისი მოწმობები და ფაქტობრივი მისამართის მიხედვით ისინი მიიღებენ არჩევნებში მონაწილეობას. ხოლო თუ არა აქვს მათ ეს სტატუსი, მათ უნდა მიმართონ ტოლთა სამინისტროს, რომელიც მიანიჭებს იძულებით გადაადგილებული პირის სტატუსს, შესაბამისად მიიღებენ მოწმობას და იქ დაფიქსირებული ფაქტობრივი მისამართის მიხედვით ისინი მიიღებენ მონაწილეობას არჩევნებში. მოსახერხებელია თუ არა სამ თვეში დევნილის სტატუსის მიღება. ამას ტოლვითა სამინისტროშიც ვერ აზუსტებენ.
ამჟამად დევნილის სტატუსი დაახლოებით 1000-ზე მეტ ახალგორელს არ აქვს. ისინი 2008 წლის ომის შემდეგ დღემდე ახალგორში ცხოვრობენ. ნაციონალური მოძრაობა ქართულოცნებას მიმართავს პარტიის გენერალური მდივანი კოალიციას მოუწოდებს შეუერთდეს პარტიათა ქცევის დეკლარაციას, რომელიც მართალმა გუნდმა წინა საარჩევნოდ შეიმუშავა. მიხელ მაჭავარიანის თქმით, უარის შემთხვევაში გაჩნდება აზრი, რომ ქართულოცნებას კონკურენტუნარიან არჩევნებში მონაწილეობა არ სურს. ამ განცხადების პარალელურად მართველი პარტია დღეიდან ფასიანი პოლიტიკური რეკლამის გავრცელებას იწყებს, სადაც მოსახლეობას პარტიათა ქცევის დეკლარაციის პუნქტებში ახსენებენ, თუმცა იქვე ქართულოცნების ანტიპიარს ეწევიან, რატომ არ უერთდება ივანიშვილის კოალიცია ქცევის დეკლარაციას. რას გეგმავენ ისინი? ასეთია კითხვა, რომელიც რეკლამის ბოლოს ისმის. მაჭავარიანის დღევანდელ განცხადებასა და ნაციონალების ფასიან პოლიტიკურ რეკლამას უკვე გამოეხმაურა კოალიცია ქართული ოცნება. თეა წულუკიანი ამბობს, რომ კოალიცია იმ შემთხვევაში შეუერთდება დეკლარაციას, თუ დოკუმენტის შინაარში კონკრეტული შენიშვნები შევა. რას გეგმავენ ისინი? საარჩევნო ქცევის წესების დეკლარაცია ემსახურება ეს რეკლამა გადის ჩვენი სახელით, მას აწერია ფასიანი პოლიტიკური რეკლამა და ჩვენ კიდევ ერთხელ ვადასტურებთ, რომ ჩვენი თხოვნაა, რომ ვინაიდან ეს იქნება საკმაოდ წვავე და ცხელი არჩევნები, არა მარტო იმიტომ, რომ ცხელი ამინდებია, ჩვენ გვინდა, რომ მოთამაშე ძირითადმა პოლიტიკურმა მოთამაშეებმა გაიზიარონ ის პრინციპები, რომელიც დაეხმარება სამართლიანი და პატიოსანი არჩევნების ჩასატარებლად. და ამიტომ ჩვენ კიდევ ერთხელ მოუწოდებთ ქართულ ოცნებას, შემოუერთდეს დეკლარაციას და შეუერთდეს იმ დეკლარაციას, რომელიც არასამთავრობოებმა მოამზადეს. ჩვენ გვსურს რამდენიმე პუნქტის დამატება და სანამ ეს პუნქტები დაემატება, გვინდა მათთან განვიხილოთ ეს პუნქტები და გარდა ამისა ჩვენ გვინდა რომ ფორმულირებები პუნქტების იქნეს დახვეწილი და ამაზე შედგეს მსჯელობა უბრალოდ. ჩვენ გვაქვს განხილვის მოთხოვნის უფლება და ამ უფლებას გვართმევს ნაციონალური მოძრაობა. მოვითხოვთ რომ შეწყდეს პროვოკაციული შინაარსის როლიკები და გამოსვლები და გამოხდომები და მოგვეცეს საშუალება რომ შედგეს მსჯელობა შინაარსზე ამ დოკუმენტის. ნაძალადევის ყოფილმა და ახლანდელმა მაჟორიტარმა კანდიდატებმა მთავარ პროკურატურაში სარჩელი შეიტანეს. საქმე ეხება ხელისუფლების მიერ 2008 წლის საპარლამენტო არჩევნების გაყალბებას. როგორც ეკაბესელია და თეა წულუკიანი აცხადებენ, გასული არჩევნების გაყალბების უტყუარი ფაქტი ის ვიდეო მასალა, რომელიც 5 ივლისის გადაცემაში აკრედიტაციის გარეშე გავიდა, რომელიც ნაციონალური მოძრაობის კოორდინატორი საპარლამენტო არჩევნების გაყალბებასა და მის მეთოდებზე საუბრობს. ქართული ოცნების წევრებმა 2008 წლის არჩევნების გაყალბების შესახებ სარჩელი შეტანა მაესტროზე გასული ვიდეო მასალის შემდეგ გადაწყვეტეს. როგორც ეკაბესელია და თეა წულუკიანი აცხადებენ, ნაციონალური მოძრაობის კოორდინატორის კომენტარი, რომელმაც ერთ-ერთ გადაცემაში საპარლამენტო არჩევნების გაყალბებაზე ისაუბრა, გამოძიების დასაწყებად საკმარისი სამხილია. სწორედ იმიტომ, რომ იგივე გუნდი აპირებს არჩევნების იმ მეთოდებით ჩატარებას, როგორცაც ეს მოწმე მიუთითებდა, რომ ერთის მხრივ გამოძიება იყოს დაწყებული და გამოძიებული იქნას ეს ფაქტი და მეორეს მხრივ მაქსიმალური მობილიზება გავაკეთოთ საერთაშორისო ორგანიზაციების, პროკურატურას და ზოგადად ხელისუფლების ორგანოებს. კარგად უნდა ესმოდეთ, რომ ამ საჩივრის ბედი ძალიან მნიშვნელოვანი იქნება იმის შესაფასებლად, თუ რამდენად ზრუნავს ხელისუფლება თავისუფალი არჩევნების ჩატარებისთვის 2012 წელს მაინც. რუსუდან ციკლაური გადაცემაში აკრედიტაციის გარეშე დეტალურად ხსნის, როგორი იყო არჩევნების გაყალბების სქემა. სატელევიზიო კომენტარში ისიც დაადასტურა, რომ 22 საარჩევნო ოლქში თავად ეკაბესელიას 60 ხმა წაართვა. ეკაურიყი ახლა შემოა ჯიჯიკო ჯიჯიკოშვილი და არის ოპოზიციონერი და მინუსი. ნიშნავს იმას, რომ ბიულეტინზე არ დაურტყამ ბეჭედი და არ მოუწერო ხელი, რომ მე შემდეგ წლის პროცესში ეს იყო ბათილად ცნობილი 2008 წელს. აი აქ საპარლამენტო არჩევნებზე ეგ ყოფილა, ხო? რამდენი ხმა გააკუჭეთ? ოღონდ ხმა 60. მართველი გუნდი საეჭვოდ მიიჩნევს იმას, რომ რუსუდან ციკლაურმა გაყალბებასთან დაკავშირებით განცხადება სამსახურიდან გათავისუფლების შემდეგ გააკეთა. ეს პირდაპირ უკავშირდება იმ პერიოდს, როცა ის უკვე აღარ იყო და როცა მას ნაძალადევის ორგანიზაციამ მუთხრა, რომ მას ის აღარ გააგრძელებდა მუშაობას. ამ განაწყენებულის პოზიციიდან ვერ გეტყვით, მოდით თქვენ კითხვა დამისვით, მე პასუხი გაგცეთ. თვითმხილველი თავის ხელმძღვანელებსაც ასახელებს. ესენი არიან ნაძალადევის საკრებულოს წევრი მამუკა გუგეშაშვილი და მაჟორიტარი დეპუტატი მერაბ სამადაშვილი. ქართული ოცნების წარმომადგენლები ხელისუფლების მხრიდან რეაგირებას ელოდებიან. როგორც კოალიციის წევრები აცხადებენ, ვიდეო მასალა, სადაც თვითმხილველი არჩევნების გაყალბებაზე საუბრობს, უკვე თარგმნილია ინგლისურ ენაზე და უახლოეს მომავალში საერთაშორისო ორგანიზაციებს გადაეგზავნება.
Maestros konobis daqadaqebis shesxebs sasamartlos gadaqotelebebi dausabutebeli da tsinaamdegobrivi amastan studia maestros armietsa datsvis uplebis srulqopilad ganxortselebis sashualeba natkvamia sakartlos akhalgazda yurista assotsiatsiis mier dges gamokveqnebul dokumentchi. Dasqnashi tseria rom konobis daqadaqeba maestros sakutrebis uplebashi ara legitimurat chareba. Yuristebi imasats ambobe rom global contact consultings da shepes studia maestros mimdinare sisqlis samartlis sakmeshi samartlebrivi statusi ara aqt ris gamots mat gamodziebis mimdinareobis shesxeb ინფორმაციაზე ხელი არ მიუწოდებათ. საიაში აცხადება, რომ ანტენების დაყადაღებასთან დაკავშირებით მიღებული გადაწყვეტილება ეწინააღმდეგება ქვეყნის კანონმდებლობას, ილახება გამოხატვის თავისუფლება, რაც უარყოფითად აისახება მედიისა და წინასაარჩევნო გარემოზე. დაყადაღებულია გავრცელებული ინფორმაციით 68000-ზე მეტი ანტენა, მაშინ როდესაც სათანადო დასაბუთება დაუშვათ, შეიძლებოდათ ისინი აპირებდნენ თუ არა დანაშაულის ჩადენას, უშუალოდ მიმართული იყო თუ არა დანაშაულის ჩასადენად, იყო თუ არა ქონება კორუფციული, ამ კითხვებზე პასუხი ოფიციალურ განცხადებებში, ოფიციალურ დოკუმენტებში არ არსებობს, რაც მიგვაჩნია, რომ არის გამოხატვის თავისუფლების შეზღუდვა და ერთგვარად ეწინააღმდეგება საქართველოს კანონმდებლობას. 12 დღე ელექტროენერგიის სასმელი წყლისა და ჭერის გარეშე თელავისა და გურჯაანის რამდენიმე სოფლის მოსახლეობას მასშტაბური სარეაბილიტაციო სამუშაოები ჯერ არ შეხებია. დაზრალებულები ადგილობრივ ხელისუფლებას უყურადღებობა შეადანაშაულებენ. მეცხრე არხი დღეს დაგვიანებული დახმარების მიზეზის გარკვევას ცდილობდა, თუმცა კახეთის სამხარეო ადმინისტრაციაში ჩვენი რეპორტიორები არ შეუშვეს. 19 ივლისის ტიტის დროს დაზარალებული გულადი კელენჯელაძე უკვე მე-12 დღეა სახლის გადახურვას უშედეგოდ ითხოვს. სოფელ კურთღალაურში ღვარცობმა დააზიანა წყლის სათავე ნაგებობა და ელექტროგადამცემი ბოძები, რის გამოც მოსახლეობას ამდრომდე არ აქვს სასმელი წყალი და ელექტროენერგია. 10 კილო შაქარი მოგწეს და 3 ბოთლი ზეთი მოგწეს. ეს გეყოფათ. ეხლაო და ერთი სახურავი გადამიხურეთ ჩემი ჟესტით. იგივე კრიჭა რაც იყო იქვე გავასწორე და იქვე დავხურე. მეორე სახლზე მეუბნებიან ჯერე იყოს ეს და რომ მოგჩება მასალა თუ შემოვიდაო ჟესტი გაგიკეთეთ, თუ და კი არის ეგერ გადაგდილი. ანალოგიური მდგომარეობაა გურჯაანის მუნიციპალიტეტის სოფელ ვაჩნაძიანში. ადგილობრივები ამბობენ, რომ დენი და სასმელი წყალი შეფერხებით მიეწოდებათ. იქი შემდეგ არის მთელი კვირა არ აქონდა დენი და ორი დღეა რაც გვაქვს. დენი გაკეთდა, მაგრამ რა ვიცი, წუხელსაღამოს გაითიშა და ჩვენუბანზე დენი არ არის. მოსახლეობის პრეტენზიებს კახეთის ენერგოდისტრიბუციაში ლოკალურ პრობლემებად მიიჩნევენ. კომპანიაში განმარტავენ, რომ რეგიონი ელექტროენერგიით სრულად გუშინ მომარარდა. გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანიის კახეთის ფილიალში კი აცხადებენ, რომ სოფლად სასმელი წყლის პრობლემები მათ არ ეხებათ. ყველა ქვესადგური ჩართული არის სამწუთას, ყველა 0-ოთხიანი ხაზი გამთლიანებულია და ძაბვა მიეწოდება აბონენტებს, ყველა აბონენტს, გარდა იმ აბონენტებისა, ვისაც შიდა ქსელი აქვს დაზიანებული. თელავში ქალაქ თელავს ემსახურები, გურჯაანში მარტო ქალაქ გურჯაანს, სიღნაღში ქალაქ სიღნაღს და ორ სოფელს კიდევ, დედოფლის ხაროში ქალაქს და კიდევ რამოდენიმე სოფელს. ანუ არის სერვის ცენტრები, სადაც ქალაქს ემსახურები მარტო და არის სერვის ცენტრები, სადაც ქალაქს და სოფელსაც. სტიტიიდან 12 დღის შემდეგ რეგიონში მდგომარეობის დასარკვევად კახეთის სამხარეო ადმინისტრაციაში მისული მეცხრე არხის დადამღები ჯგუფი დაცვის პოლიციამ შენობაში არ შეუშვა. ჩვენ სატელეფონო ზარებს არ უპასუხეს კახეთის გუბერნატორმა და მისმა მოადგილეებმა. როგორც მოგვიანებით გახდა ცნობილი, ისინი სამუშაო საათებში შენობაში არ იმყოფებოდნენ. აქცია სახლიდან გაუსროლად პრეზიდენტის ყურადღების მიპყრობას ანაკლიელი ქალბატონი პროტესტის უჩვეულო ფორმით ცდილობს. საცხოვრებელი სახლის ღობეზე იმ ადგილას, სადაც პრეზიდენტის ესკორტი გადის, ყოველდილი ცინარა აბულაძე ტრანსპარანტებს აკრავს და გაუჩინარებული შვილის დაბრუნებას ითხოვს. ტრანსპარანტები ქალბატონს გარეთ მხოლოდ მზიან ამინდში გამოაქვს. ცინარა აბულაძე გაღვიძებისთანავე ამ ოთახში შემოდის, სადაც ტრანსპარანტები ინახება. უკვე მე-7 თვეა მისი დილა უჩვეულოდ იწყება. ანაკლიაში მცხოვრები ქალბატონის საოჯახო საქმეების ნაცვლად პირველ რიგში სახლის ღობეზე საპროტესტო განცხადებებს აკრავს. ხალხს მინდა მივაწვინო ხმა, ხალხს დაინახავს ვინმე და რა ვიცი რამე ეგე მიშველოს რამე ხალხ. შეიძლება პრეზიდენტმაც დაინახოს და გაჩერდეს ან კითხოს რა არის, რა გიჭერს, რა არა, მაგრამ ჯერჯერობით არაფერი. ამ გზას პრეზიდენტის ესკორტი ზაფხულის პერიოდში კვირაში რამდენჯერმე გადის, თუმცა პერსონალურად მისთვის მოწყობილი უჩვეულო გამოფენით მიხეილ სააკაშვილი დღემდე არ დაინტერესებულა. რამდენიმე თვის წინ ამ ჭიშკარზე მხოლოდ ერთი აბრა იყო გაკრული, რომელიც გაფრთხილებს, რომ ეზოში ავიძაღლია. ახლახან ჭიშკარს სხვა გამაფრთხილებელი განცხადებები დაემატა.
Միշակ թխով գաղախի լոտվալաբի, բատոնո պրեզիդենտո խուտ ջերտ սադետ, կենտան միախլոյպա դա խուտի վեջերտ կենի վիզիտի անակլիաշի չեմից եմիտ դասուլդա, թխոտ դամի վրունոց դա կարգուլիշվիլի։ Հելիսուկլաբիս Ձլիարի սիցխիս մի ուխեդավատ ծինարա աբուլած է ստրատեգի ուլատգիլ սիշույատատ տովեպս, խելսի Միխել Սաակաշվիլի սախլզե դա ծերելի ծերելի ուջիրավս, սատաց շվիլիս գա ու չինարաբիս իստորիաս դա ծրուլեպիտ խեպա։ Ամբոպս ռոմ իմավ է շինարսից ծերելեպիտ պիլիշի, պրեզիդենտիս ադմինիստրացիաշից դատովա մագրամ պասուխի արմի ուղիա։ Յանվարշի միսի էրդադերթի Վաժիշվիլի գավուրկ էվել վիտարեբաշի գավուչին արդա։ Ձինարա աբուլած է դարձ ունեբուլի արոմիս կարդուլի սպետ սամսախուրեբիս սպետ սոպերացիաս շե է ձիրա։ Ախլամ խլոդ էրդադերթի ոցնե բաոքս Դա ուծխոյչի միմդինար եմ նիշնոլովանի ամբվի Սակարտուլոշի ամերիկի սախալմա էլչմա Հիչարդ Նորլանդմա պիցի դադո սենատմա Նորլանդի Սակարտուլոշի էլչիս տամդովոզի ոծզզած խրամարս դա ամտկիցա սախեմցպո դեպարտամենչի Ալեպոշի շետակ էպեպի արձգտեպա ասադիս ճարեպի ամբոխ է բուլեպիս պոզիցիևս վերտրեն է բիտանուտավ են թումցա ոտղիանի շետևա ամդրոմ դե ուշետեկու ասադիս ճարեմա սերիոզ ուլիզիանի միակ ենա ոպոզիցիի շիարագը բուլջգուպեպս Ամբոխ է բուլթե պոլկոնիկի ամբոպցրոմ ասադիս ձալեպմա ալեպոս Սալահատ դինիս ռայոնձ է ուվարիտքոս։ Սալահատ դինձ է գադիս իս մարշուտի ռոմլի սաշոալ էվիտաց ամբոխ է բուլեպի սամխետի դեն շեի առաղեպաս դա շևսեպաս իղեմեն։ Սլիերի շետակեպեպի մողթը կալակիս դասավլետ նածլշից, սատաց ամխետրոս ահայարոց ալեպիս դազորվի շտաբի ագանլագեպուլի։ Սամիտգի արեջիմի Սալախ էտ դինձ է կոնտրոլիս դամկարեպաս ստիլոպս, մագրան վերապելի գահացխով։ Սիմ է դանակարգի ակտ, ռովոր ծոցխալի զալիս ասև է տանկեպիսած։ Բիպզուտ խոլա ուպանշի դա ծինած ծավոլդ։ Պարելադրոտ հեգուպտեշի արոպտա լիգիս ծարոմատ գենլ է բիշայի գրիբեն դա ալեպոշի ասատիս միր չադինել Սամխեդրո Ալեպոշի սամցուխարոմ մովլեն է բիվիտար դեպարոմ ոսած սիտխույթ վերաղծեր, այս Սամխեդրո դանաշահոլի արոմերից Սայրտաշորիսո Սամմարդլի շերսաբամիսատունը դա իսաջոս։ Ձալիան շեշվոտեպուլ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 եպ
ინდორულ კრიტიკას. ათასობით თელტოლველი უკვე საზღვრის თურქეთის მხარეს ცხოვრობს. ირანმა, რომელიც დამასკოს ახლო მოკავშირეა, თურქეთი გააფრთხილა, რომ კონფლიქტში არ ჩაერიოს. ამის შესახებ სირიის სახელმწიფო გაზეთი ვათანი წერს. ნებისმიერი თავდასხმა სირიის ტერიტორიაზე სათანადო პასუხს მიიღებს და ამოქმედებს ირანს სირიის შეთანხმებას ერთობლივი თავდაცვის შესახებ წერს გამოცემა. ოფიციალურმა ანკარამ კი საზღვრის მთელ პერიმეტრზე სამხედრო ქვედანაყოფები განალაგა. Რუსი ოპოზიციონერის ლიდერის ალექსეი ნავალნის წინააღმდეგ სისხლის სამართლის კოდექსით საქმე აღიძრა. საგამოძიებო კომიტეტმა ალექსეი ნავალნის სხვისი ქონების მითვისების მუხლით ბრალდება წაუყენა. საუბარია ერთ-ერთი სატყეო კომპანიიდან 16 მილიონი რუბლის მითვისებაზე. გამოძიება ერთი წლის წინ დაიწყო, დანაშაულისთვის მაქსიმალური სასჯელი 10 წლის თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. ნავალნი მის წინააღმდეგ წაყენებულ ყველა ბრალდებას უარყოფს ოპოზიციონერ ბლოგერს. საგამოძიებო კომიტეტში ქვეყნიდან გაუსროლობის ხელწერილი დააწერინეს. ხარკოვის სასამართლოში იულია ტიმოშენკოს საქმის განხილვა კვლავ გადაიდო. მიზეზი ამჯერადაც ექსპრემიერის ჯანმრთელობის მდგომარეობა გახდა. თუმცა დღეს ბრალდების მხარემ ტიმოშენკოს საავადმყოფოს პალატიდან პირდაპირი ვიდეო ჩართვა მოითხოვა, რაზეც დაცვამ კატეგორიული უარი განაცხადა. გერმანელი ექიმების თქმით, ექსპრემიერის სასამართლო პროცესს კიდევ ორი თვე ვერ დაესწრება. ხარკოვის სასამართლოსთან ტიმოშენკოს მხარდამჭერები დღესაც შეიკრიბნენ ყოფილ პრემიერ-მინისტრ 1990 წელს სახელმწიფოსაგან გადასახადების დამალვასა და დიდი რაოდენობით ფულის მითვისებაში ედება ბრალი.
в вигляді проведення судового засідання. Сасамартло процесис телевізії чатареба юридиული твасазрисит абсурдия. Амас Украинис канондеблоба ари твалисинебс. Пирикит канонис михевдит бралдебули ауцилебелия пирадат царсгес сасамартлоши да ара телевизит ан савантропос палатидан. Проведення судового მიტრომნის ერთკვირიანი საერთაშორისო ტურნე არც ისე წარმატებული აღმოჩნდა. ლონდონსა და იერუსალიმში გაკეთებულმა განცხადებებმა პრეზიდენტობის რესპუბლიკელი კანდიდატი ერთგვარად უხარხო მდგომარეობაში ჩააგდო. რომნიმ იერუსალიმს ისრაელის დედაქალაქი უწოდა, ლონდონის ოლიმპიადისთვის მსატყოფნა კი ეჩქვეშ დააყენა. ამის გამო პალესტინელებმა რომნი რასიზმში დაადანაშაულეს. სხრაგზის ოლიმპიურმა ჩემპიონმა მის გამონათქვამს ბავშვური უწოდა. ამაღელვებელი შეგრძნებაა იერუსალიმში ისრაელის დედაქალაქში ყოფნა. მიტრომნის ამ განცხადებამ პალესტინელების რისხვა დაიმსახურა. რომნის განცხადება აშკარად ეწინააღმდეგება საერთაშორისო სამართლის ნორმებს და იმ პოზიციას, რომ იერუსალიმი ოკუპირებული ქალაქია. ჩვენ უკვე შევეჩვიეთ ამერიკელი პოლიტიკოსების უპასუხისმგებლობას. ისინი ხმების მისაღებად უფლებებსა და სამართალს თელავენ. პალესტინელების შეშფოთება ამერიკელი სტუმრის კიდევ ერთმა განცხადებამ გამოიწვია. რომნიმ ებრაული და პალესტინური კულტურა ერთმანეთს დაუპირისპირა, რის გამოც იგი რასიზმშიც კი დაადანაშაულეს. ჩემი აზრით, რომლის ამ რეგიონის ისტორიასა და კულტურაზე განათლება აკლია. მან თქვა, რომ ისრაელის კულტურა პალესტინურზე უფრო განვითარებულია. მსგავს განცხადებას რასიც უწოდებთ. მიტრომნის გამონათქვამებს გამოხმაურება მოყვა ლონდონშიც. ბრიტანეთის დედაქალაქში ვიზიტისას მან ოლიმპიადისთვის ქალაქის მზადყოფნასთან დაკავშირებით ეჭვი გამოთქვა. რომნისგან ლონდონის ოლიმპიადის კრიტიკა ბავშვური სარციელია. ოლიმპიადის ისტორიაში ოლიმპიური თამაშები შეერთებულ შტატებში ყველაზე დიდი სკანდალი იყო და ახლა მოდის და აღსხვა კრიტიკებს. რომნის შეკითხვამ ლონდონის მერიც გააბრაზა. გავიგე ერთ ყმაწვილს სახელად, მით რომნის აინტერესებს ოლიმპიადისთვის მზად ვარ თუ არა. მზად ვართ, დიახაც მზად ვართ. ერთკვირიანი ტურნეს დასასრულს პოლონეთში მით რომნიმ ჟურნალისტების შეკითხვებს თავი აარიდა. მისმა თანაშემწემ კი მედიის წარმომადგენლები უცენზურო სიტყვებით მოიშორა. დაბოლოს ეკაბერძემ თავარი კითხვით სტუმრებისა და თემების შესახების თავად გვესაუბრება ეკა საღამშვიდობისა. საღამშვიდობისა ნათია, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. საკმაოდ ვრცელია იმ სტრატეგიული თუ ბიზნეს ობიექტების სია, რომლებსაც რუსული კომპანიები ფლობს საქართველოში. შეგვიძლია თუ არა ვთქვათ, რომ ქართულ ეკონომიკას დღეს რუსეთის სახელმწიფო აკონტროლებს? თავარ კითხვას ლადო პაპავა უპასუხებს გადაცემის მეორე ნაწილში. რატომ აღმოჩნდა ქართული ოცნების გვერდით? ამ შეკითხვაზე პასუხის მიღებას ზურაბ აზმაიფარაშვილისგან შევეცდებით. მადლობა ეკა და წარმატებები. მთავარი კითხვა რამდენიმე წუთში ახალი ამბის დასრულებისთანავე გავა პირდაპირ ეთერში. თქვენ უყურებთ 19:09-ზე ნათია ლაზაშვილთან ერთად, მე ხვალამდე გეშვთ. ნახვამდის.